მოგესალმებით გემრიელი ბლოგის Let's Cook-ის YouTube-არსა. განსხვავებულ და ნაკლებად სასიამოვნო გარემოში გვიწევს ცხოვრება, თუმცა როგორც ჩანს, შექმნილი სიტუაციამ ადამიანთა უმეტესობას სამზარეულოებს მიაჯაჭვა. ეს კარგად ჩანს ბლოგის სტატისტიკიდანაც, ყოველდღიურად ათასობით ადამიანი სტუმრობს Let's Cook-ის. ჩემს ყოველდღიურობაში შემოიტანა ცვლილებები და სიახლეები, შექმნილმა ვითარებამ, დავიწყე სახლში გამოცხობა და ვფიქრობ, რომ ამ ყველაფრის ჩავლის შემდეგ აუცილებლად გავავრცელებ ამ ერთგვარ ტრადიციას. დღეს მინდა გაგიზიაროთ უმარტივეს და უგემრიელესი პორის რეცეპტი, რომლის მომზადებაც პირადად თქვენგან სულ რაღაც 10 წუთს მოითხოვს, რა თქმა უნდა ამ დროში არ შედის აფუებისა და გამოცხობის დრო. მე გამოვიყენებ ცეხვილ ფქვილს, რომელიც უფრო მეტად ჯანსაღია, შეიცავს მეტსაკვებ ბოჭკოს, თუმცა თქვენ შეგიძლიათ, რომ ჩვეულებრივი თეთრი პურსაცხობი ფქვილიც გამოიყენოთ. ეს მასამზადებლად დაგვჭირდება 4 მარტივი ყოველთვის ხელმისაწვდომი ინგრედიენტი და ახლა გადავიდეთ მათ ჩამონათვალზე. 3 ჩაის ჭიქა ფქვილი, ჭიქანახევარი თბილი წყალი, ეს არის 375 მილილიტრი, 1 ჩაის კოვზი მარილი და 1/4 ჩაის კოვზი საფუარი. ფქვილს დავუმატოთ მარილი. საფუარი და ავურიოთ. დავუმატოთ თბილი წყალიც. და ხის ჯოხით ვაქციოთ ერთიან მასად. ამ ცომს არ სჭირდება ზედმეტი ზევა. მთავარია, რომ ერთგვაროვანი მასა მიიღოთ. გადავაფაროთ ჩაის ტილო და გავაჩეროთ ასაფუებლად 3 საათით. აფუებული ცომი გადმოვიტანოთ ქვილმოყრილ ზედაპირზე. სქეფნად უნდა მოვაყაროთ ზედაპირს ფქვილი. ჩემს ზემოდანაც მოვაყაროთ ფქვილი და გადმოუკეცოთ გვერდები. ბევრი ზევა ამ შემთხვევაშიც არ არის საჭირო. ჩემს უნდა მისცეთ გუნდის ფორმა. გადავიტანოთ ცომის გუნდა მომზადებულ ჭურჭელში, რომელშიც წინასწარ უნდა ჩააფრონ საცხობი ქაღალდი და გავაჩეროთ ასე იქამდე, სანამ ქუმის ტემპერატურა არ მიახცევს 230 გრადუსს. ამასობაში ჩავრთოთ საცხობი ღუმელი გამოსაცხობად, შევდგათ მასში ქვაბი თავსაბარ დაფარებული და უნდა მიაღწიოს საცხობის ტემპერატურა 230 გრადუს ცელსიუსს. ამ პორის გამოსაცხობად მე ვიყენებ თუჯის ქვაბს, თუმცა იმ შემთხვევაში თუ არ გაქვთ თუჯის ქვაბი, შეგიძლიათ რომ საცხობი ფორმა გამოიყენოთ, თუმცა ზემოდან გადააფარეთ ეგრეთ წოდებული ფოლგა, რადგან ცხობის პირველ ეტაპზე მნიშვნელოვანია, რომ ფორმაში წარმოიქმნას ორთქლი. შემდეგ კი უკვე მომდევნო 15 წუთი განვაგრძობთ ცხობას ამ თავსაფარის გარეშე. ამის შემდეგ გადავიტანოთ ცომი ფორმაში, დავაფაროთ თავსახური და შევდგოთ გამოსაცხობად. პირველ 20 წუთის განმავლობაში ვაცხობთ
თავსაფარ დაფარებული, ხოლო ამ დროის გასვლის შემდეგ მოხდის თავსაფარს და განვაგზავნოთ ცხობას 10-დან 20 წუთამდე, დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად კნატუნა და ხრაშუნა გსურთ რომ იყოს პურის ქერქი. ჩვენი პური უკვე გამოცხა, უგემრიელესი გამოვიდა, საოცარი სურნელი ტრიალებს სამზარეულოში. გირჩევთ, რომ აუცილებლად მოამზადოთ ეს პური, რადგან თქვენგან მხოლოდ და მხოლოდ 10 წუთს მოითხოვს. დეტალურ ტექსტობრივ რეცეპტს, რა თქმა უნდა, იხლავთ ბლოგზე Let's Cook G. თუ მოგეწონათ ვიდეო, გამოხატეთ მოწონების ლოგზე დაწყაბებით, რადგან ეს ძალიან ბევრს ნიშნავს ჩემთვის, და ასევე თუ ჯერ კიდევ არ ხართ ბლოგის არხის გამომწერები, დააწყაბეთ ვიდეოს ქვემოთ არსებულ წითელ ღილაკ subscribe, იმისათვის რომ არ გამოგჩეთ სხვა გემრიელი ვიდეო რეცეპტები. მე გემშვიდობებით მომდევნო ვიდეომდე, დროებით.